წელთა რაოდენობის შემცირების მიზნით თამბაქოზე რეგულაციები გასული წლის 1 სექტემბრიდან დაიწყო და აიკრძალა როგორც თამბაქოს ნაწარმის რეკლამა, ასევე მოწევა დახურულ სივრცეში. გარდა ამისა, 10-დან 30%-მდე გაიზარდა ადვილური გადასახადი ფილტრიან სიგარეტზე, ხოლო ფილტრიან და უფილტრო სიგარეტზე აქციზი გათანაბრდა. მიუხედავად ამისა, დღემდე არ არსებობს ოფიციალური სტატისტიკა თუ რამდენი შემცირდა მწველთა რაოდენობა თამბაქოზე რეგულაციების ამოქმედების შემდეგ. თამბაქოს იმპორტიორი კომპანიების განცხადებით კი მათი გაყიდვები ამ პერიოდში დაახლოებით 30-40%-ით შემცირდა, თუმცა ქვეყანაში გაიზარდა ხელით გასახვევი თამბაქოს მოხმარება. დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში ამბობენ, რომ მართალია არ არის ცნობილი რამდენმა ქვეყანამ თქვა უარი თამბაქოს მოხმარებაზე, მაგრამ რეგულაციების შედეგი მაინც თვალსაჩინოა. ცენტრის მონაცემებით ბოლო პერიოდში მნიშვნელოვნად არის შემცირებული ისეთი დაავადებები, რისი გამომწვევი მიზეზებიც ძირითადად თამბაქოს მოხმარება. სპეციალური მეთოდოლოგიით დადგინდა, რომ იღუპება 11400 ადამიანი, აქედან 2100 არის თამბაქოს პასიური მომხმარებელი. რაც პირველად გაძლევს შედეგს, ეს არის მწვავე და ქრონიკული დაავადებების გამწვავებების სიხშირე, თქვათ, იგივე ჰოსპიტალიზირებული შემთხვევები, თქვათ, მიოკარდიომის ინფარქტით და ინსულტით. მნიშვნელოვნად არის შემცირებული კანონის ამოქმედების შემდეგ, იგივე პერიოდს თუ შევადარებთ, სანამ კანონი ამოქმედდება. პირველ შედეგს ეს იძლევა ხოლმე და ეს შედეგი გვაქვს. შეგახსენებთ, რომ კანონით ტრადიციული ელექტრონული და გასახურებელი თამბაქო დღესდღეობით ერთნაირი რეგულაციის რეჟიმშია მოქცეული.